საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს კურიერი საეჭვოდ მოეჩვენათ, რადგან დაუსახლებელ ტერიტორიაზე საკურიერო მომსახურებას არავინ საჭიროებს. რას ვაკეთებთ? ესო ჩამოიწიოთ რა. ჩაფხუტი მოიხადეთ. რა მიზნით ახართ ამ ადგილას? რა გამოვისცემ. კურიერი ბრძანდებით? რა ცხოვრობთ? აქ საკურიერო მომსახურება ვის სჭირდება? გამოგიძახე, გამოძახებაზე ხარ თუ რა? არა, შესვენებთ. სახელი შემახსენე თქვენი? ლაშა. ბატონო ლაშა, ან კანონსაწინააღმდეგო ხო არა გაქვთ ნეთიანი ურთიერთობა? გასაუბრების დროს პიროვნებამ, რომელმაც შეამჩნია პოლიციის თანამშრომლები, დაიბნა, აღელდა და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ დასმულ კითხვებზე გაუჭირდა პასუხის გაცემა. საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა კურიერის ქცევა საეჭვოდ მიიჩნიეს და გადაწყვიტეს მისი ხელბარგის დათვალიერება. აქ რა მიზნით ახართ? რეალიზაციისთვის და ლოკაციებზე უნდა დაგოთ, ხო? კაი, წამით დაგოთ, დაგოთ. დათვალიერების დროს მის ხელბარგში ნანახი იქნა დაახლოებით 1 კილოგრამამდე ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება. ნივთიერების აღმოჩენის შემდგომ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ფაქტის შესახებ გვაცნობეს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებს. ადგილზე მისვლისას გამომძიებლებმა ამოიღეს დაახლოებით 1 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება და დააკავეს პიროვნება, რომლისგანაც იქნა აღნიშნული ნივთიერება ამოღებული. დაკავების შემდგომ მოხდა პიროვნების ბრალდებულის სახით გამოკითხვა, რა დროსაც მან დაადასტურა, რომ იგი წარმოადგენდა ნარკოკურიერს. ჩვენებაში ნარკოკურიერმა განმარტა, რომ მის ფუნქცია მოვალეობებში შედიოდა ნარკორეალიზატორისგან დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალებების მიღება. შემდგომ მისი დაფასოვება მცირე დოზებად და ქალაქის ქუჩებში, სკვერებში, სადარბაზოებში განთავსება.